გამარჯობა ყველას, როგორ ხართ? დღეს მინდა რომ ამ ვიდეოში ჩვენ წავიკითხოთ და განვიხილოთ დიალოგი ამინდზე. და მას ასე დავიწყოთ. სათაური: weather, ანუ ამინდი. Hey guys, we're lucky today. Hey, guys ნიშნავს ტიპები, ბიჭები, თუმცა ის ასევე გამოიყენება მაშინ, როდესაც უბრალოდ ხვდებით მეგობრებს და არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ბიჭი თუ გოგო, ანუ გამარჯობა ხალხო. Hey guys, we're lucky today. დღეს გაგვიმართლა. Lucky ნიშნავს იღბლიანს, თუმცა ამ შემთხვევაში ის ჩვენ შეგვიძლია გადმოვთარგმნოთ როგორც რომ ჩვენ გაგვიმართლა. The weather is fine. ამინდი არის მშვენიერი. It's ideal for our picnic. ეს არის იდეალური ჩვენი პიკნიკისთვის. ანუ მშვენიერი ამინდია, იდეალურია ჩვენი პიკნიკისთვის. Yes, Mark. კი, Mark. The sky is clear today and the breeze is so gentle. ცა არის მოწმენდილი დღეს და სასიამოვნო ნიავია. Breeze ნიშნავს ნიავს, ხოლო gentle ნიშნავს ნაზს, შვიდს. და ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ ვთქვათ, შვიდი ნაზი ამინდია, ანუ შვიდი ნაზი ნიავია, ანუ სასიამოვნო ნიავია. What could be better? სიტყვასიტყვით ითარგმნება, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამაზე უკეთესი? ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამაზე უკეთეს ვერც ვინატრებდით, ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს. Let's sit on the blanket and eat our sandwiches and fruit. მოდით დავსხდეთ პლეზე და ვჭამოთ ჩვენი სენდვიჩები და ხილი. Is it always like that in this place, Polly? ეს ყოველთვის ასეა ამ ადგილას, პოლი? ეხლა აქ დააკვირდით ნახეთ რას. აქ წერია in this place, ანუ სიტყვასიტყვით რომ გადმოვთარგმნოთ იქნება ამ ადგილში. მაგრამ როდესაც ჩვენ ვამბობთ ქართულად ამ ადგილას, აი ამ შემთხვევაში ეს as, ხო? ინგლისურად უნდა ვთქვათ როგორც in. ანუ იქნება is it always like that in this place? ანუ ეს ყოველთვის ასეა ამ ადგილას? Okay, next, შემდეგი. Certainly not. რა თქმა უნდა არა. It depends on a season and on a month. აქ არის ერთი კარგი გამოთქმა, it depends on, რაც ნიშნავს ეს დამოკიდებულია, ან გააჩნია. ანუ ამ შემთხვევაში ეს იქნება ასე რომ გააჩნია სეზონს და თვეს. გააჩნია რა სეზონია და რომელი თვეა. ანუ it depends on ნიშნავს გააჩნია, ეს დამოკიდებულია. It's spring, the middle of May now. გაზაფხულია, მაისის შუა რიცხვებია ახლა. ნახეთ, სიტყვა რიცხვები ინგლისურ წინადადებაში არ წერია, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ქართულად ასე ვთქვათ. ანუ აქ წერია მხოლოდ ის, რომ ახლა მაისის შუა, თუმცა ჩვენ ასე არ ვიტყვით ქართულად, ამიტომაც the middle of May now შეგვიძლია გადმოვთარგმნოთ როგორც რომ მაისის შუა რიცხვებია. შემდეგ. So it could be rainy now and even stormy sometimes. ასე რომ ეხლა შეიძლება იყოს წვიმიანი და ხანდახან ქარიშხლიანიც კი. აქ თქვენ უნდა დააკვირდეთ სიტყვას even, რომელიც ქართულად ითარგმნება როგორც წკი. ანუ ნახეთ, even stormy sometimes ნიშნავს ხანდახან ქარიშხლიანიც კი. You don't say so. ეს არის ძალიან კარგი გამოთქმა. You don't say so. რაც ქართულად სიტყვასიტყვით ითარგმნება, შენ არ უნდა თქვა ასე. მაგრამ ამ წინადადებას იგივე კონტექსტში იყენებენ ინგლისურ ენაზე საუბარსაც, როდესაც ჩვენ ვამბობთ არა, შანსი არა, ან არა, გამორიცხულია, ან არა, რას ამბობ. ანუ როდესაც ვინმე რაიმე ჩვენ გვეტყვის და ჩვენ ეს გვიკვირს და გამოვხატავთ ჩვენს გაკვირვებას, ჩვენ შეგვიძლია ინგლისურ ენაზე მაშინ ვთქვათ ასე. You don't say so. Ara, anu igive martla? Stormy, karishkhliani. Do you mean thunderstorms with lightnings? Gulisxmob chekakukhils da chekakukhils elvit. Thunderstorms aris chekakukhili, kholo lightnings aris elva. Oh yes, ki. And clouds and heavy showers as well. Da ghrublebs da zlier tsvimas aseve. აქ ძალიან კარგი სიტყვები არის as well, რაც ნიშნავს ასევე, და heavy, რაც ნიშნავს მძიმეს, მაგრამ ის ხანდახან შეგვიძლია გადმოვთარგმნოთ როგორც ძლიერი. მაგალითად, heavy showers ამ შემთხვევაში იგულისხმება ძლიერი წვიმა. Shower, ვიცით რომ არის შხაპი, მაგრამ heavy showers as well ამ შემთხვევაში ნიშნავს რომ ძლიერი წვიმაც აგრეთვე.
But most of the time the weather in spring is wonderful and quite warm with a lot of sunshine. Magram most of the time nishnavs დროის უმეტეს ნაწილში, უმეტესად, უმეტეს დროს. The weather in spring, ანუ ამინდი გაზაფხულზე, არის wonderful, შესანიშნავი, და quite warm, საკმაოდ თბილი, with a lot of sunshine. ბევრი მზის შუქით, ანუ ბევრი მზით, ანუ მზიანი კარგი ამინდით. Summer is always sunny and hot here. ზაფხული არის ყოველთვის მზიანი და ცხელი აქ. Summer is my favorite season. Zapkhuli aris chemi saqvareli sezoni. The weather is absolutely fantastic in my country and the nature is fabulous. Amidi aris absoluturat fantastiuri chems kveqanashi da buneba aris shesanishnavi didebuli. Fabulous aris zalyan lamaze sitqo inglisur enaze, rats nishnas didebuls, zghaprus shesanishnas. And how about autumn? Da rasitqodi shemodgomaze. How about nishnas rasitqodi? Is asve sheguzle gadmovtargnot rogorts rom rogoria, anu nakhet magalitad and how about autumn nishnas da rogoria shemodgoma. In autumn it's windy, chilly, wet and gray as a rule. Am tsinadadebashi pirvel rikshi unda davimakhsovrot zalyan karki gamotkma da es aris as a rule rats nishnavs rogorts tsesi anu nakhet es unda gadmovtargnot ase rogorts tsesi shemodgomaze aris khariani amindi suskhiani sveli da aseve natsrisferi anu ekhla am tsinadadebashi daakvirdit ras rom sitqva amindi saertot ar aris nakhsnebi წერია მხოლოდ it's windy, chilly, wet and grey. მაგრამ ჩვენ როდესაც თარგმნით ქართულად, ჩვენ შეგვიძლია რომ სიტყვა ამინდი ვთქვათ, რადგანაც უბრალოდ ასე არის ლამაზი ქართულად, თუმცა ინგლისურად სიტყვა ამინდი არ უნდა ვთქვათ და ქარიანია და სუსხიანია და ასე შემდეგ, როდესაც ვამბობთ, უნდა დავუმატოთ ბოლოში მხოლოდ why, ნახეთ, windy, ანუ ქარიანი ამინდი, chilly, ანუ სუსხიანი ამინდი და ასე შემდეგ. შემდეგ გავაგრძელოთ. The temperature can drop to 0 at nights. ანუ ტემპერატურა შეიძლება რომ დაეცეს 0-მდე ღამით, ღამღამობით. ანუ ნახეთ, at nights ნიშნავს ღამით, ან ღამღამობით. As for winters, well, they are always different. ძალიან კარგი გამოთქმა არის აქ as for, რაც ნიშნავს რაც შეეხება. Anu, as for winters, nishnavs rat sheekheba zamtars. Inglisurat vambobt zamtreps, tumtsa kartulat vambobt rogorts rat sheekheba zamtars. Well, itarvneba rogorts ai rodesat ramaze daupikrdebit da vambobt ai es inglisurat aris well, they are always different. ისინი არიან ყოველთვის განსხვავებულები. Anu, zamtari aris ყოველთვის განსხვავებული. Anu, სხვადასხვანაირი. It could be rather mild this year, but extremely cold the next year. Anu, is შეიძლება იყოს საკმაოდ მსუბუქი ამ წელს, მაგრამ განსაკუთრებით ძალიან ცივი შემდეგ წელს. აქ კარგი სიტყვა არის it could be, რაც ქართულად შეიძლება გადმოვთარგმნოთ როგორც რომ შეიძლება იყოს, შესაძლოა იყოს. Rather mild ნიშნავს საკმაოდ მსუბუქი. Mild ნიშნავს მსუბუქი, რბილი. და შემდეგ გავაგრძელოთ. Do you have much snow? Anu ბევრი თოვლი გაქვთ? Anu იგულისხმება რომ ხშირად თოვს თქვენთან. Anu როდესაც მაგალითად ჩვენ ქართულად ვამბობთ ხშირად თოვს თქვენთან და იგივეს თარგმნით ინგლისურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასე. Do you have much snow? Anu სიტყვასიტყვით ბევრი თოვლი თუ გაქვთ? It is my dream to celebrate Christmas when there is white snow outside. ეს არის ჩემი ოცნება, ანუ ჩემი ოცნება არის შობის აღნიშვნა, როდესაც გარეთ არის თეთრი თოვლი. It feels like a fairy tale. ეს მთლიანი წინადადება არის ძალიან ლამაზი ინგლისურ ენაზე. It feels like a fairy tale. რაც ქართულად ითარგმნება როგორც ზღაპარივითა, ზღან ან ზღაპარში მგონია თავი. აი, როდესაც ჩვენ რაიმე ძალიან კარგ სიტუაციაში ვართ, ან როდესაც რაიმე ძალიან გვიხარია და ვამბობთ რომ ზღაპარში მგონია თავი, აი ეს არის ინგლისურად it feels like a fairy tale.
Fairy tale ნიშნავს ზღაპარს. It feels ნიშნავს ის გრძნობს, like როგორც. Და მთლიანობაში it feels like a fairy tale ითარგმნება როგორც ზღაპარივითა, ზღაპარში მგონია თავი. Then you should come here for your Christmas vacation. Машин შენ უნდა ჩამოხვიდე აქ შენი საშობაო არდადეგებისთვის, ანუ უნდა ჩამოხვიდე აქ საშობაო არდადეგებზე. We have much snow and sometimes even terrible snowstorms. Ანუ ჩვენთან აქ დიდი თოვლია, აქ წერია ჩვენ გვაქვს ბევრი თოვლი, მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენთან აქ დიდი თოვლია და ზოგჯერ საშინელი თოვლის ქარიშხალიც კი. Kids have much fun making snowmen and playing snowballs. Ბავშვები მხიარულებენ ძალიან თოვლის ბაბუის გაკეთებით და გუნდაობით. ამ წინადადებაში არის ძალიან კარგი შემდეგი სიტყვები, რაც უნდა დავიმახსოვროთ. პირველი, have fun ნიშნავს კარგი დროის გატარებას. სიტყვა-სიტყვით ის ითარგმნება როგორც მხიარულების ქონა, მაგრამ have fun, როდესაც ხვდება ერთად, ჩვენის უნდა გადმოვთარგმნოთ როგორც კარგი დროის გატარება. ამასთან ასევე მას აქვს დამატებული სიტყვა much, რაც ამ შემთხვევაში უნდა გადმოვთარგმნოთ როგორც ძალიან. ანუ kids have much fun ნიშნავს, რომ ბავშვები ატარებენ ძალიან კარგ დროს. შემდეგ, making snowman ნიშნავს თოვლის ბაბუის გაკეთება და შემდეგ snowball ნიშნავს თოვლის გუნდას, ხოლო playing snowballs უკვე ერთად ნიშნავს გუნდაობას. ანუ ეს წინადადება მთლიანად იქნება, რომ ბავშვები ძალიან კარგ დროს ატარებენ, ბავშვები ერთობიან, ბავშვები მხიარულობენ თოვლის ბაბუის კეთებით და გუნდაობით. და შემდეგ, but I prefer to stay indoors in winter. I barely go out. მაგრამ მე მირჩენია ზამთარში სახლში დარჩენა, მე თითქმის არ გავდივარ გარეთ. ეხლა ნახეთ, მე როდესაც გადმოვთარგმნე, მე აქ ვახსენე სიტყვა სახლი, როდესაც თქვი სახლში დარჩენა. თუმცა ინგლისურ წინადადებაში სიტყვა სახლი საერთოდ არ არის ნახსნები. რადგანაც თვითონ სიტყვათა ასეთი წყობა to stay indoors უკვე ნიშნავს სახლში დარჩენას. ნახეთ, indoor არის შენობის შიგნით. ანუ ეს სიტყვა სიტყვით იქნება მე მირჩენია დარჩენა შენობის შიგნით. მაგრამ ის უნდა გადმოვთარგმნოთ როგორც რომ მე მირჩენია, მე ვამჯობინებ სახლში დარჩენას. ასევე ამ წინადადებაში ძალიან კარგი სიტყვა არის barely, რაც ითარგმნება როგორც თითქმის ან კინაღამ. აი მაგალითად, I barely go out ნიშნავს რომ თითქმის არ გავდივარ გარეთ. ნახეთ, სიტყვა are აქ წინადადებაში არ წერია, მაგრამ რადგან barely ნიშნავს თითქმის, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვთქვათ რომ თითქმის არ გავდივარ გარეთ, ანუ ჩვენი სახლში, როგორც წინა წინადადებაში ეწერა. Go out ნიშნავს გარეთ გასვლას, ანუ I barely go out, თითქმის არ გავდივარ გარეთ. და ბოლო წინადადება Thank you for the invitation, Polly. მადლობა მოპატიჟებისთვის. Invitation არის მოპატიჟება, როგორც არსებითი სახელი. To invite არის დაპატიჟება, მოპატიჟება, ხოლო invitation უკვე დაპატიჟება, როგორც არსებითი სახელი, ანუ მადლობა დაპატიჟებისთვის. Сол ეს იყო მეგობრებო დღეისათვის. იმედი მაქვს რომ ეს ვიდეო მოგეწონათ. თუ მოგეწონათ, გთხოვთ რომ დაალაიქოთ, ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი. ჩვენ კი შევხვდებით სხვა ვიდეოებში. ნახვამდის და ყველას წარმატებები. კარგად.